ხორვატიაში, კერძოდ ზაგრებში, შეზღუდული შესაძლებლობების პირთა უფლებების დაცვის სამდღიანი ფესტივალი გაიხსნა. Პროგრამა ითვალისწინებს გამოფენების მოწყობას, ფილმების ჩვენებასა და სემინარებს, რომლებიც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა სოლიდარობის გამოხატვასა და სოციალურ ინკლუზიას ემსახურება. Programis mizani aris aseve tsnobierebis amagleba im gamoçvebebis shesakheb, romelta tsinashets es adamianebi qovoldghiurat ganan. Festivali tsarmoachens qvelapers rases shesghuduli shesezleblobis mkhone pirebi chveni sazugadoebis sasargeblot khmnian. Ver khvtebi ratom ar saubrobt upro mets mat shesezleblobebze da imaze, tu rasargeblobis motana sheuzliet mat sazugadoebis tvis. ნახატებისა თუ ქანდაკებების შექმნისას პროფესიონალი და მოყვარული მხატვრები სხვადასხვა ტექნიკას იყენებდნენ. ჩვენ გვინდა ვაჩვენოთ, რომ ყველაფერი შესაძლებელია მაშინაც კი, როცა ეს წარმოუდგენლად მიგაჩნია. აქ არიან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე მხატვრები, ის რაც მათ უკვე შექმნეს და რაზეც კვლავ მუშაობენ, მართლაც არაჩვეულებრივი და შთამბეჭდავია. ევროსტატის მონაცემებით, ევროკავშირში 2022 წელს 101 მილიონი ადამიანი, ანუ ყოველი მეოთხე ზრდასრული, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირია.